Რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი მოსკოვში თავის სამხრეთ აფრიკელ კოლეგას შეხვდა. Შეხვედრის დროს ლავროვი სამხრეთ კორეის სამხედრო ხომალდის ჩხონანის საკითხსაც შეეხო და ჩრდილოეთ კორეას სიმშვიდის შენარჩუნებისკენ მოუწოდა. Სერგეი ლავროვმა ასევე ირანის ბირთვული პროგრამის მარეგულირებელი ჯგუფის საკითხსაც ისაუბრა. Მისი განცხადებით 6 წევრისგან შემდგარი ირანის ბირთვული პროგრამის მარეგულირებელი ჯგუფის ფორმატის გაფართოების საკითხი აღარ განიხილება. Დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი უილიამ ჰეიგი ოფიციალური ვიზიტით ჩინეთს ესტუმრა. მინისტრის რანგში ჰეიგი ამ ქვეყანაში პირველად ჩავიდა. Საგარეო საქმეთა სამინისტროში ჩინელ კოლეგას იან ცზეჩის შეხვდა მედიასთან შეხვედრამდე და ხურული შეხვედრა 1 საათს გაგრძელდა. საუბრის დეტალები კი მოგვიანებით პრესკონფერენციაზე გახდა ცნობილი. ბრიტანელმა მინისტრმა განაცხადა, რომ მასპინძელთან ერთად მნიშვნელოვანი საკითხები განიხილა, მათ შორის ავღანეთისა და ტიბეტის მოვლენები. ბრიტანელი პრემიერი ჩინეთის სახელმწიფო მრჩეველს დაიბინგუსაც შეხვდა. ბინგუსთან მან ორმხრივ ურთიერთობებსა და სტრატეგიულ პარტნიორობაზე ისაუბრა. ჰეიგი ჩინეთის პრემიერსაც შეხვდება. ესპანეთი კუბელი დისიდენტების 4 ადამიანისგან შემდგარ მეორე ჯგუფის ჩამოსვლას ელოდება. ისინი კი, ვინც უკვე ესპანეთში იმყოფებიან, თავის ოჯახთან ერთად თავისუფლებით კვებიან. მათი კიდევ 3 თანამემამულე მადრიდში დღეს საღამოს ჩავა. მეოთხეს კი ახლობლები მადრიდში 5 ჩაბაცელიან. ესპანეთი კუბელი დისიდენტების 4 ადამიანისგან შემდგარ მეორე ჯგუფის ჩამოსვლას ელოდება. ისინი კი, ვინც უკვე ესპანეთში იმყოფებიან, თავის ოჯახთან ერთად თავისუფლებით კვებიან. მათი კიდევ 3 თანამემამულე მადრიდში დღეს საღამოს ჩავა. მეოთხეს კი ახლობლები მადრიდში 5 ჩაბაც ელოდებიან. მადრიდში ჩამოსული კუბელების ჯგუფი მადრიდის სამხრეთში მდებარე მოგზალებულ სასტუმროში რჩება. ისინი იქ მანამდე იქნებიან, სანამ ადგილობრივი ხელისუფლება მათ მომავალბედს არ გადაწყვეტს. გათავისუფლებული დისიდენტები მადრიდის რამდენიმე ოფიციალურ პირთან შეხვედრის შემდეგ სტუმრობდნენ ახალი გაზეთების საყიდლად გავიდნენ. Im Dialogis Rus Romasats Kubas Katolikuri Eklesia Kubas Khelisuflebestan Espanetis Khelisuflebis meshveobit atsarmoebs Kairqarum tandatanobit qela kubel politpatimars gaatavisufleben. Tumsa jer kholo 7 vart gaatavisuflebulebi. Akhla danarchenevs velodebit rom vitsodet ragvelis. Jerjerobit gaurkvelobashi vart. ესპანეთის დევნილთა დახმარების კომიტეტის პრესმდივანმა განაცხადა, რომ კუბელების სამუშაო ლიცენზიები და ესპანეთში ცხოვრების უფლების მიმცემი დოკუმენტები უკვე მზად არის და სავარაუდოდ სახელმწიფო მათ საცხოვრებელი სახლის და კვების პროდუქტების ხარჯებს დროებით საკუთარ თავზე აიღებს. თუმცა კუბელი პოლიტპატიმრები ესპანეთში იმ დროს ჩავიდნენ, როდესაც იქ უმუშევრობის და გლობალური ეკონომიკური კრიზისის შედეგები მკვეთრად ვლინდება. ფინანსური კრიზისი მარტო ესპანეთს კი არა, მთელ მსოფლიოს ეხება, მაგრამ ჩვენ ჯერ არ ვიცით აქ დავრჩებით თუ არა. ჯერ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს შევხვდებით, შემდეგ კი ოჯახის წევრებთან ერთად გადავწყვეტთ ამ საკითხს. ესპანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მიგელ ანხელ მორატინოსმა დღეს განაცხადა, რომ კასტროს ხელისუფლება 52-ვე პოლიტიკურ პატიმარს გაათავისუფლებს, მათგან 20-მა ესპანეთში ცხოვრების სურვილი გამოთქვა. კუბას ხელისუფლება გასულ კვირას ყველა იმ 75 პოლიტიკური აქტივისტის გათავისუფლებაზე დათანხმდა, რომლებიც 2003 წელს მიტინგის დროს დააკავეს. ერთ-ერთი პოლიტპატიმარი აცხადებს, რომ ეს კასტროს რეჟიმის დასუსტებაზე მეტყველებს და კუბის პრეზიდენტ რაულ კასტროს მოუწოდა, რომ თავისი ძმის ფიდელის ჩრდილიდან გამოვიდეს და კუბა მთლიანად შეცვალოს. Იმაჩნია, რომ რაულ კასტროს შეუძლია კუბაში სიტუაცია მთლიანად შეცვალოს, იმიტომ რომ მას ამის გაკეთების უფლება აქვს. დროა, რომ თავისი ძმის ჩრდილიდან გამოვიდეს და მთელ მსოფლიოს დაუმტკიცოს, რომ პრეზიდენტი უკვე ის არის და არა ფიდელი. კუბა ყველა კუბელის სამშობლოა და ჩვენც იქ უნდა ვიცხოვროთ. Argentinis kongresstan atasobit adamianma saprotesto aktsia gamartamat religiur organizatsiebs akhali kanon proektis tsina agmdeg brzolisken mouzodes. Argentinis senati akhal kanon proekts ganikhilas romis damtkitsebis shemtkhovashi ertis kesis zarmomadgenebs dakhortsinebis upleba mietsemat. Senatchi kanon proektis damtkitsebastan dakavshirebi debatebi mimdeniareobs. Khalakis svanatsilshi kanon proektis mkhardamtchertam tsire jgupi sheigriba. Argentinashi bolotveebis ganmalobashi ramdenime ertskesiani khortsineba dafiksirda romelits umaglesma sasamartlom gaabatila. ოსკაროსანი ესპანური ფილმის ვიკი კრისტინა ბარსელონას ვარსკვლავები ხავიერ ბარდემი და პენელოპა კრუსი დაქორწინდნენ. პენელოპას წარმომადგენლის ამადა სილვერმენის ინფორმაციით ცერემონია ბაჰამის კუნძულზე წყვილის მეგობრის ვილაზე შედგა. სილვერმენმა ახალი ამბავი Associated Press-ის მეილის საშუალებით გაავრცელა. 36 წლის პენელოპა კრუსმა და 41 წლის ხავიერ ბარდემმა ქორწილი ვიწრო წრეში გადაიხადა. პენელოპას კაპა დიდი ხნის მეგობარმა დიზაინერმა ჯონ გალიანომ შეუკერა. კრუსი და ბარდემი წარმოშობით ესპანელები არიან, მათ ერთმანეთი 2008 წელს უდიალენის ფილმის ვიკი კრისტინა ბარსელონას გადაღებებზე გაიცნეს. But you do have talent.
Ვაჟებ შაველას დაბადებიდან 159 წელი დღეს სახელმწიფო უნივერსიტეტში აღნიშნეს. წელს იუბილესთან დაკავშირებით პარლამენტის დეპუტატებმა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობასთან ერთად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში წელს მემორიალური კაბინეტი და იქ მიმდინარე სარემონტო სამუშაოები დაათვალიერეს. მომავალი წელი წელს წლად გამოცხადდება. განახლებული მემორიალური კაბინეტის გახსნასთან ერთად იუბილეზე ვაჟას კუთვნილი ნივთების და წერნის ნაწარმოებების მიხედვით ცნობილი მხატვრების მიერ შესრულებული სახვითი ხელოვნების ნიმუშების გამოფენაც იგეგმება. Ამჟამად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მუზეუმში ინახება მწერლის ნიღაბი, რომელიც მისი გარდაცვალების შემდეგ იაკობ ნიკოლაძის მიერ გაკეთდა. Პირველი მსოფლიო ომის დროს 1915-დან 1918 წლამდე უნივერსიტეტის შენობაში იმ პერიოდში ქართული გიმნაზიაში სამხედრო ლაზარეთი ფუნქციონირებდა, სადაც 1915 წლის 27 ივლისს ვაჟებ შაველა გარდაიცვალა. უნივერსიტეტის სწორედ ამ ოთახში განთავსდება მისი კაბინეტიც. დღეს მობრძანდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები უნივერსიტეტში დაათვალიერეს მიმდინარე სამუშაოები. იმ ოთახში შებრძანდნენ, სადაც ვაჟებ შაველა შემოვიდა და დარჩა. ანუ გარდაიცვალა და აქედან მიებარა ის უფალს და აქ იყო ვაჟას კაბინეტი და ძალიან ბევრი თაობა აღიზარდა და ძალიან სასიხარულო რომ კეთდება რემონტი და განახლებული სახით იქნება ჩაბარდება შემდეგ ისევ თბილისს და ისევ უნივერსიტეტს ეს კაბინეტი. ჩვენ მოვედით უნივერსიტეტის ხელმძღვანელობასთან სასაუბროთ, თუ რა გეგმები აქვს მას ამ თარიღის ღირსეულად აღნიშვნასთან და დაკავშირებით. აღმოჩნდა რომ ის ადგილი სადაც გარდაიცვალა ვაჟებ შაველა, იცით რომ მაშინ აქ ლაზარეთი იყო. იმ ადგილას გაიხსნება მემორიალური ოთახი, სადაც ვაჟას პირადი ნივთებიც იქნება წარმოდგენილი, რომელიც დღეს უნივერსიტეტის მუზეუმში არის. დღეს ვაჟებ შაველას დაბადების დღეა. მე მგონი ამით ყველაფერია ნათქვამი ქართველი ერისთვის. ეს უდიდესი ჰუმანისტი, უდიდესი ადამიანი მომავალ წელს 150 წლის ხდება. მისი წელი აღნიშნოს ისე როგორც ვაჟებ შაველა ამას იმსახურებს. გვერდით რომ რა კაბინეტები რაც იყო გაუქვდა მაშინდელი ministris chqueyanori mokvedebis shedegades nomaia gaqta magra ai avkhri didi quradgeba gamoichida batonma giakhubua didi madloba sunda utkhamisatvis is dagvet akhmaro gadaqetebuli iqo kabineti muzeobat